ძიან ბათუმში გადავინაცვლა და უნდა გაგაცნოთ სამ ბათუმელი ძმა აბსოლუტურად იდენტური ტრუპები ბათუმში დიდი პოპულარობით სარგებლობენ გაწაცებულები არიან ცეკვით და რა თქმა უნდა TikTok გვერდზეც აქტიურად აზიარებენ ვიდეოებს ნახოთ როგორია მათი ერთი დღე რა კურიოზები გადახდენენ და საინტერესოა თუ გაუცვლიათ როლები ამ და სხვა და ამ და სხვა საინტერესო დეტალებს გავიგებთ უკვე ნინოცა როსტიაშვილის სიუჟეტიდან ლუკა ნიკა საბა მოცეკვა ტრუპები აჭარიდან Uquars ჩვენი კუთხე აჭარა აქ დავიბადეთ გავიზარდეთ უquars სხვა და რასთავარია ამ კუთხის ცეკვაც განდაგანას ამა ჩემი ქორეოგრაფია და ბავშვობიდან დავკავდით ცეკვით დავდიოდი სხვადასხვა სპორტში მაგრამ ეს ჩვენი საქმეა ვიყვარს ვაკეთებთ გამოგდის და ეს ყველაფერი აი საქალბარ კიდე იმაში რომ ეს უკვე ქორეოგრაფები ვარ ყავს ჩვენი ანსამბლი ვასწავლი მომავალთაობას ცოტა ხნით შესვენება გვაქვს და ვემზადებით უკვე საგასტროლო დასასრულად ძალიან კარგი გზნობაა რომ ვარ ტრუპები და თითქმის ყველაფერში ხასიათებში დავართ ერთმანეთს გემოვნება სტილი ყველაფერი თითქმის ერთი გვაქვს და თან მოგწონს ჩვენი სტილი ბავშვობიდან ვერ ვაანალიზებდი ერთნაირები რო ვიყავით მაგრამ უკვე როდესაც წამოვიზარდეთ ხალხის რეაქცია თან როცა იდენტურები ვართ ასევე ისიც მინდა აღვნიშნო რომ мама ტუპიცალია ადამიანი ვჭირდება ზოგი მსახიობია ცნობილი პიროვნება ფეხბურთელია მიდიან ფოტოებს იღებენ და ასე შემდეგ მაგრამ ჩვენ აი ესე უსევ უბრალოდ ალდამჭირებია ბევრი რაღაც რაღაცები ხო საკმარისია რომ ხალხის რეაქციები უკვე ყურადღების ცენტრში თავიდანვე ვარ როგორც ყველა ტრუპებს ჩვენს ბევრი კურიოზები გადაგვხვდა თავს მშობლები გვიყვება ჩვენს პატარაობის ამბებს აი ყოფილა შემთხვევა რომ ერთი გამხდარა ავად და წაიყვანეს ლუკა და თურმე შუაგზაში მივხვდა რომ შეეშალა და ნიკა იყო ავად რა და მოტრია და შემდეგ და რა ვიცი აი ფილანს გავსი შემთხვევები კი მაგალითად სხვის მაგივარ მე მაბანავეს ორჯერ და მე უკვე როდესაც მოყვებიან ამავეს ვეცინება და სახალესოა რა ზა ზოგჯერ დედაჩემსაც ვიკითხები იქნებ მე ვიყავი ლუკა და ეხა საბარო მქვია შეცხვარა გერია თქო იყო ერთ-ერთი გამოსა, სადაც სამივეს მაგრად მე გამე. ისაგან იყო? დიახ, სამივეს მაგრად მე გავედი და სამივეჯერ ასე რომ კაი კარგი ქულას გამოვიტანე. რა შეიძლება TikTok-ს? ესე რომ თქვა ჩვენ TikToker-ები არ ვართ, ანუ ყველა ტრენდზე და ასე შემდეგ არც გვაქვს სურვილი და არც ესე მოხერხებულები არ ვართ, რომ აი დავდგეთ აი ამ მუსიკაზე და გადავიღო ტრენდი. აი სპონტანურად ხოლმე ხდება TikTok-ის გადაღება. თავიდან დავიწყეთ როგორც ყველა ამბობს ჩვენს პანდემიის დროს. რასაც მოყვა ძალიან ბევრი ნახვა და ამან უკვე мотиваცია მოგცა რომ კიდევ რამოდენიმე გადაგვიღო. არის ერთი რამოდენიმე ვიდეო რომელიც გავარდა მილიონამდე ნახვა აქვს. სამომავლოდ გავაგზავნებ ჩვენ საქმიანობას ისე ბავშვებთან ქორეოგრაფია, ცეკვა, ბევრი კონცერტები და ამ ტრუპებას უკვე დრო გვიჩვენებს კიდევ რაში დაგვჭირდება ამ ხრიკებს რა თქმა უნდა გამოვიყენეთ სასიკეთოდ